რუსთავის შემოსასვლელში ქალაქის სახელწოდებით კონსტრუქცია დაიდგმება. Საპროექტო სამუშაოები უკვე დასრულებულია. ამიტომაც საკონკურსო წინადადებების მიღება მიმდინარეობს და სავარაუდოდ ხელშეკრულება შემსრულებელ კომპანიასთან თებერვლის ბოლოს გაფორმდება. ტივ4-ის ინფორმაციით ქალაქის შემოსასვლელში ორენოვანი წარწერით 30 მეტრის სიმაღლის კონსტრუქცია განთავსდება. მოეწყობა მცირე სკვერი, რეკრეაციულ სივრცემდე, მისასვლელი ბილიკი და გამწვანებული ზონა. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ხელშეკრულების პირველადი ღირებულება 9-9000 ლარს შეადგენს. თებერვლის დასაწყისში დასრულდება საკონკურსო წინადადებების მიღება, იქ უკვე გამოვლინდება, ვინც უფრო დაბალ ფასს შესთავაზებს. როგორც იცით, 9-9000 იყო პირველადი ღირებულება საპროექტო, რომელიც ექსპერტიზას დაემთხვა. მთლიანი კომპლექსი ჯდება იქ. 9-9000 საწყისი ღირებულება, ეს არის გამწვანება, ეს არის გზის მიყვანა, ეს არის შემოღობა, ეს არის განათება. Და აქედანაც უნდა ითქვას, რომ ვინც ჩახედული არის ამ პროცესებში, სადღაც 200,000 ლარი, ეს არის თანხა, რომელიც მოგებულ კომპანიას ექნება ბიუჯეტში გადასახდელი. მიგვაჩნია, რომ ქალაქის ცნობადობის ზრდისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქის შემოსასვლელში იყოს ერთგვარი კონსტრუქცია, სადაც ქალაქის იდენტიფიცირება მოხდება. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვართ ორი ყველაზე ახლო მყოფი სასაზღვრო გამშვები პუნქტის გზაგამტარი და ეს ქალაქის ცნობადობა საერთაშორისო დონეზე ზრდის კუთხით განაპირობებს. ამიტომ მიზანშეწონილად მივიჩნიეთ, ჩვენ უკვე კარგახანი ამაზე ვფიქრობთ, არსებობს წარწერა, სადაც იქნება რუსთავი ორენაზე დატანილი. რამდენადაც რუსთავი ნამდვილად იმსახურებს, როგორც ისტორიულად ერთ-ერთი გამორჩეული ქალაქი, უფრო ბევრმა ადამიანმა უნდა იცოდეს ამ ქალაქის შესახებ.